მოგიდე ბიჭო, კარგი ყოფილა შიგნიდან რაც იქე, ჰა? სულ სხვებს რო იჭერდი ხოლმე. მაიტ აი დინ რა კულა რა. შენ ეხლა მართლა. საშინელება აქვს, საშინელება. მე აქ ვერ გავწევი კაცო დიდხანს. კოლია. კოლია. ო, რა გინდა? რა მინდა და უთხარი რა მე რო გამიშვან. ხო, ჩამაივლიან ახლა აგერა და მეტყვი, ხო. აბა შეხედე რა კაი ხასიათი არის. შენ გიჟი ხარ მე მგონი, გიჟი. ხო. გიჟი კი არა ვარ ბიჭო, გიჟი კი არა ვარ, ნაჯდომი ვარ, აქა და ვიცი აკაური სიტუაცია, ხო. ხო დედა. ო, ეხი არა. მე ოთხი კაცის რო გვყავდეს, არა კაი ჯოკერ მოვარტყამდით. შეიძლება შავდი ვარ ხელი აიწია. ეი, თქე. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ვაიმე მიხოც აქ არის. ეგე, მოვიდა თუ არა მეოთხე კაცი. ერთი გამაგებინა ბოლო-ბოლო, რითი ნავზი ვართ აქა. ხო, ხო. რო იყურები შავი ბეკე კაცავით, ეხლა რამოდენა იმაში ხარ ნამუშევარი. რა ანალიზი გამოგაქვს შენა, რისთვის დაგვატუსაღეს? ხო, თქვი მიდი. მოკლედ ა. ხო. ბევრი ვიფიქრე რა. ხო. და შაბიამნის საქმეზე მაქვს ეჭვი. ხო. ვითო? არა მგონია. აბა ამანიო. რა ვიამა? შევდი ვარ, რა ხელი გამიშე. შედი. ამას ვიყურე. რა წეს? ო, თქვენ სახა ხართ? ო, ხუს გამოვარ. აბა რომ ხარ? აი რა მო. ნაღდი შავი ამნი ამბავია. ვაიმე დედა.